მოგესალმებით კავკასიური სახლის სახელით. Როგორც იცით, ჩვენ დღეს დავიწყეთ ზაფხულის კვირადღეები, აი ესეთი ზაფხულის აქცია. Ყოველ კვირას შეგეძლებათ მოხვიდეთ ხოლმე აქ. Შეიძლება ირად ისეთი სიმბოლური და ალბათ ძალიან ბუნებრივია, რომ ამ ყველაფერს ჩვენ ვიწყებთ ზაზა თვარაძის წიგნის პრეზენტაციით. Იმიტომ რომ ზაზა გარდა იმისა, რომ იყო ჩვენი უახლოესი მეგობარი და ბრწყინვალე ადამიანი, ის იყო ბრწყინვალე მწერალი თანამედროვე ქართული ლიტერატურისა და არამარტო თანამედროვე ქართული ლიტერატურისა. მას დარჩა ძალიან დიდი არქივი და მისი მეუღლე მანანა ჯიქია ეს წლებია სულ მუშაობს, შრომობს ამ არქივს, წიგნებად კრავს, არედაქტირებს და რაც ზაზა გარდაიცვალა, მას მე გამოვიდა რამდენი 4 წიგნი უკვე და კიდევ ბევრი მისი ტექსტი არის დარჩენილი არქივში, რომელიც მზის სინათლეს ენგის. ბანანა მთხოვა, რომ წინასიტყვაობა დამეწერა. ყველაზე მეტად მე რაც გამჭირვებია, ეს იყო ამ პოემაზე რეცენზიის დაწერა, თუ წინასიტყვაობის დაწერა. სადღაც ალბათ ერთი ცხრა თვე მედო ეს ამონაბეჭდები სახლში, არ ვიცი, ერთი სამჯერ თუ ოთხჯერ წავიკითხე თავიდან ბოლომდე, წავიკითხე, კითხულობდი ფრაგმენტულად და რატომ მიჭირდა? იმიტომ რომ ეს ტექსტი იყო იმდენადი ესეთი შთამბეჭდავი, რომ ძალიან ძნელია, როდესაც აი ესეთი დონის ტექსტია, შენ რაღაცნაირად აი მას გამარტებები გაუკეთო. ასეს დავიწყება შეუძლებელია, იმიტომ რომ ისეთი ადამიანი ესე ღრმად შეეძლო ადამიანის სულში შემოჭრა და იმდენი სიკეთის და იმდენი სიყვარულის დატოვება, რომ შეუძლებელია, რომ ეს სულ არ გახსოვდეს და შეუძლებელია ეს სულ შენთან არ იყოს. არის რაღაც საკითხები, რასაც არ შეიძლება დოგმატების შეცვლა, ნუ ახლა ეს პანამის არ შეიძლება და რაღაც მოდის და უშო მრწამში ცვლილება. Ну, რაღაც, ესე იგი, ვულჯერ უყური, თვითონ ზაზა ყოველთვის რაღაცას ითქვის ისეც, რომ რაღაც და ნუ მე ვიკითხეთ, რას ნიშნავს ზაზა მრწამში ცვლილება, რაღაც მრწამში არის მეოთხე საუკუნეში დადგენილი 1960-მდე. Და სხვადასხვა მართლაც. აი, როგორი ის ჰქონდა საოცარი ნიჭი, როგორ უკირკიტებდა ყველაფერს და განსაკუთრებით ეს ქართული ენა როგორ უყვარდა, რომ ქართულ ვერსიაში წამში აღმოაჩინა შეცდომა. ანუ წამში, რომელსაც ჩვენ ვამბობთ, აღმოჩნდა, რომ ვამბობთ შეცდომით ყველა. იმიტომ რომ იქ რაღაც ერთი მძიმე არ არის სწორად დასმული. ზაზას ნაწარმოებმა მე გულწრფელად მოგახსენებ, ჩემზე დაახლოებით ისეთი შტაბისტილება მოახდინა, როგორც თავი დროზე ტრამალის მგელმა ჩემზე. ანუ ჩემთვის ძალიან, ჩემთვის ფაქტიურად ეს ქართული ვერსიაა, ანუ ვერსია კი არა, ქართული ამბავია, ესე იგი ის რაც აი ტრამალის მგელი ალბათ არის, ნუ გერმანელებისთვის არა მარტო ალბათ. და ჩემთვის ეს რაღაც აი ესეთი ღრმა წიახსვლა არის, ესეთი ღრმა კვლევა არის, არა მარტო ადამიანის ცნობიერების, არამედ ერის ცნობიერების, ანუ აქ არის ქართული ენა, ეს არის რომანი, რომლის მთავარი გმირი არის სიტყვა, ეს წარმოუდგენელია თითქოს. ამის არ არის გადაჭარბება. გმირი, აი რომანის გმირი, რომელიც არის სიტყვა. განსაკუთრებით უნდა მივაქციო ყურადღება ზაზას როგორც წერის ერთვისებას. ეს არის მისი დეტალი. დეტალიზაცია, სხვა რამზე მე აღარ ვაღარავ. იმდენად პოეტურია მისი პროზაც და ლექსიც, იმიტომ რომ ის ასახელებს. მაგალითად, საკმარისია წაიკითხო სიტყვები შენ ხარ უფრო თბილისში. და აი ეს დასახელება, რომ ამოდის ვარაზის ხეები, თუ გადის ამ ქუჩაზე, განსაკუთრებულ ხილს აძლევს მის ნაწარმოებს. ესე იგი, ზაზა თვარაძის აი ეს ბოლო ნამუშევარი ლექსი, პოემა, ნუ მე მგონი ყველაზე და ჩემზე განსაკუთრებული შტაბისტილება მოახდინა და ზაზას და ჩემი შვილების თაობას ახსოვს ალბათ ერთი, უბრალო, მაგრამ არაჩვეულებრივი ზღაპარი პალე მარტვა ქვეყანა. Da i care este asetis tricoli. Pale, marto ხარ ამ ქვეყანაზე. Tu, paleși, zaza tavis da zgulis kunda, is marto ar are ამ ქვეყანაზე. Asta n-ar ჩვენ და მისი მომავალი.
Zaza tvară de seți ძალიან კარგად ქონდა გაცნობიერებული და ღვთისძიება დაიწყო არა გარეცადაც არამედ თვითონ სიტყვაში. Სიტყვის არში ჩაძიები და ეს იყო ძალიან ძნელი, ასე ვთქვათ, ეს ამ ძნება მის და ამ მსგავსა სიზიფესაც, რომელსაც აქვს ესე იგი მათ წვარაზე და ისე უგორდება. Ამიტომაც არის, რომ სიტყვებსაც ამ კითხულობის სულ ქონდა აბსურდულობის განცდა და ამ თვალსაზრისით განვიხილე ეს რომანი, რომ ამ რომანის გმირები არიან აბსურდული დროის ადამიანები. Ნახავთ ლიტერატურული პანტრა არის ესეთი ჟურნალისტი რედაქტორი და ჩვენ დავიწყეთ სერია წიგნების, პანტრა უკვე წიგნებთან ერთად გამოდის, თანახავს წიგნები, სერიას ჰქვია ახალი ქართული ლიტერატურა და ახალხალხას მესამე ტომი გამოვიდა და მეშვიდე ტომად მაქვს შეუთახტი იქაც ხელმძღვანელობას და დავაპირებ დავჯდეთ და გამოვა ზაზა თვარაძის ლექსების, ასე ვთქვათ, რჩეული იქნება ეს 300 გვერდიანი მოცულობის წიგნი. მიუხედავად იმისა, რომ ჩემზე სადღაც 15-17 წლით უფროსი იყო ზაზა, ესეთი ასაკობრივ ამას ვერ ვატყობდი ზღვარს და ძალიან ესე როგორც ტოლს აი როგორც მის ტოლ ადამიანს ისე მეპოვა, ისე ამიხსნა ეს ყველაფერი, რა როგორ რაღაც წესები, მართლა ძალიან ისეთი ის ქონდა სიყვარული ენისადმი, განსაკუთრებული რაღაც მიდგომები და რაღაცები მასწავლა და ჩემი მასთან ურთიერთობა გარდა იმისა მეგობრობისა ისეთი იყო, რაღაც მასწავლო მოსწავლის ურთიერთობას ჰყავდა და დიდი მაგობრები ვარ და სულ გრძნობ მის ასე მონაწილეობას, ასე ვთქვათ, ჩემში და ძალიან ბევრი რამე ასე ვთქვათ განაპირობა ზაზამ თავისი არსებობით ჩემ ცხოვრებაში. რაც მეტი დრო გავა, ალბათ თუ ეს ფეხარასაკეთი ასევე და ასე შემდეგ, ვინც მეტად დაფასდება ის. ხოლო შეიძლება გვეწყინოს, რომ ის ამას პირადად ვეხდება, მაგრამ ნუ რას იზამ, ალბათ იქ რაღაც არსებობს. აი ეს. აბსი მაგალითად მეტი სხვა შემიძლია, მაგრამ არ ვარ დარწმუნებული რომ ეს აუცილებელია. აი ეს რაც გადაზებული ქონდა მზეას, აი აქედან რაღაც პატარა ფილმი სამახსოვრო ძალისთვის გააკეთა და დიდხანს ამბობდა, რომ ჯერზათ არა მაქ ესე უნდა ვქნა, ისე უნდა და მერც რომ მქონდა, როდის ნახავდი. და როცა ნახე, ეხა დიდი მსახიობური ნიჭით ვერ ვთქვი, რომ ზაზა გამოირჩევა, მაგრამ ჩემთვის ძვირფასი არის არა მხოლოდ ზაზა ამ ფილმში, არამედ ის სახლი, რომელიც არის აღბეჭდილი ამ ფილმში, ამ მე და ზაზა სახლი ჯავჯავაძის ქუჩაზე. გამოიწყება მოვიდა სახლში სრულიად ბედნიერი და აღფრთოვანებული და მითხრა, რომ ჩემი მოწოდება მსახიობი და ყოფილა, მსახიობი უნდა გამხდარიყავი.